გამარჯობა მეგობრებო, დღეს გახლავართ CS:GO სკინზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს 999 დოლარი ზუსტად და ლაიქით ეს ვიდეო არ გამოიწერეთ. დღევანდელ ვიდეოში პრომოკოდს შეგახსენებთ ჯერ ზერუნო, აუცილებლად უნდა გამოიყენოთ ჩემი პრომოკოდი, რომ მიიღოთ გათამაშებაში მონაწილეობა და დეპოზიტზე დაგერიცხოთ 10% ან მაგ პრომოკოდით და 50 ცენტს გაჩქობთ ვინც პირველად იქნებით საიტზე. გათამაშება გვაქვს ორი დღეს. დღეს რა, სულ ერთი გვაქვს, მაგრამ ვაუჩერს ხო ვათამაშებთ ხოლმე და დღევანდელ ვიდეოში ვაუჩერის გათამაშებაც გვექნება, როგორც წინა ვიდეოში გითხარით და აი ესეც სამი სკინი თამაშდება 400, 580 და 360 დოლარიანები, ორი ცეცხლი უკიდია აი ამას და უკვე დიდი ხანია ეს არ გათამაშებულა, ასე რომ უწევს უკვე გათამაშება, წარმატებას გისურვებთ. ეხლა უცბად გავათამაშებ ერთ ვაუჩერს 65 დოლარიანს, მაგრამ სანამ გავათამაშებთ, პირადს ვაზიგებთ ორი სიტყვით, სადაც შეგიძლიათ თქვენი სკინები შემოიტანოთ, გადაცვალოთ სხვა სკინებში, გაყიდოთ ან გააქეშოთ, სადაც ტრეიდზე არის 35%-იანი დანაბადი პრომოკოდ ზერონოზე. კარგი, ეხლა მოდი აქ ჩავწეროთ 16 და დავაი. 40, სხვათა შორის ძალიან ცოტა კომენტარებია ხალხო. 37 რომ ჩავწეროთ აქ და ძალიან ცოტა კომენტარები დაიწერა, იმიტომ რომ აი როგორც ვიცი ხოლმე წინა ვიდეოში სანამ გამათამაშება უნდა წინა ვიდეოში ვამბობ ხოლმე, რომ აი შემდეგ ვიდეოში იქნება და ყურადღებით იყავით, რომ მანდ ბევრი კომენტარები იწერება, მაგრამ ეხლა ეგრე ვერ გავაკეთე, ცოტა იყო და ასე რომ შემდეგ ვიდეოში, კი არა, შემდეგ გათამაშებაში წინა ვიდეოში გაგაფრთხილებთ და მერე გავაკეთებ ხოლმე გათამაშებას, რომ უფრო მეტმა ხალხმა მიიღოს მონაწილეობა. დავაი. როგორ დავაჭირო ამ სტარტს, ამის დედა ვატირე, სადაა აქ სტარტი? აა, აგერაა. ხო. სტარტი. აჰა, წარმატებები აგერ ადამიანმა და sub Q. ბიჭო, აქ ხო არის რაღაც გადასვლა, რომ დაუწერო, ე. აქ რო დავაჭირო, ესე გადავალ? მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნ. არ გადავედი, მაგრამ აუცილებლად დაუკავშირდები ვიდეოში, მაქვს ყველაფერი და გავაგზავნოთ ახლა ვიდეო. Sub Q-ს დაუკავშირდები აუცილებლად, დაუკავშირდა დაურეპლაებ და დამიკავშირდება თვითონ. მოდი აბა ერთი მანქის кейსი გავხსნათ, აქ რაღაც უნდა გადავჭრათ, ეს ყუთი ჩამოვარდება, სამი ცალი გავუშვათ, ერთი აბუსტული, ვნახოთ რას იზავს. ვერაფერს ვერ იზავს. კარგი. მოდი აბა divine ორი ცალი. აა, პრინციპი USB თუ კაი ხარისხი მშვენიერი. ეგ არის ნიუ. 75 დოლარი, მშვენიერი. აბა ლაქშერი ერთი ცალი. სტალკერი, რა ღირს სტალკერი? 81 დოლარი. ნუ მე უფრო უარეს ველოდებოდი. მედიევალი? ნუ რა თქმა უნდა, ფამასი. კაი, ჩვენი Black Pearl case. დიდი ხანი არ დაგიგდია, დააგდე ერთხელ. შენი დედა ვატი. დააგდე ერთხელ, შეიძლება. და სად გადავიდე? კარგი. მე მინდა როიალი. აქაც ფამასი დამიგდო. არა, Golden Coil-ზე გადავედი და კაი ხარისხი ძვირი ღირს. 81 ველო. ამის დედაც. კარგი. ჩვენ დაგვრჩა 276 დოლარი, რითაც გავაკეთებ მე ბეთლს აუცილებლად. მე მინდა იყოს მოგებაზე. წინა ვიდეოში ძალიან აჭრილი ვიყავი, იმიტომ რომ ახალი ჩამოსული ვიყავი და დაღლილი ვიყავი და ვერ გავიგე, მოვიგე თუ წავაგე, ასე რომ ეხლა ყველაფერი უკვე მოგებაზე გვქონდეს, უბრალოდ მოდი თორე ვიჭრები მე. მოდი ძველებური ჩვენი ელეგანტით დავიწყოთ, გავაგრძელოთ მერე დესით, ამით, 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 აღარ გამოხდის, ეს უკვე აღარ გვეყვა. მაგრამ ესეც გამოვიდა, მშვენიერია. თუ რაღაცა გაისროლა, წესი და რიგით კაი მოყვება 1 2 3 4 5 6 8 ცალია და აი მაგის დედაც. დავაი.. აი, ოპრე ინსტაგრამი დავალ, რა არის? 57 59, აქეთ 37, ცუდია. აი ეხლა დაგვიწყე უკვე დაიწყე რაღაცების დაგდება, თორე ვაგებთ საკმაოდ 50 დოლარს. ნახე, რაღაცა გაუვარდეს, ხო შეიძლება და იქით აგდებს ყველაფერს. მიდი რა. წავაგეთ. და მარტივად წავაგეთ. დედა, store. 5900 გვაქვს და აგერ ზუსტად მოგვდის ეს. 15 დოლარი გვაქვს, ზუსტად მოგვდის ის, რა ქვია, 15 დოლარიანი кейსი, სად არის? აგერ ეს გავხსნათ. ნახე, იმენა 0 0 0-ზე დავხსნი ნამოსავი. აქაც ვერაფერი ვერ ვქენით და რა გვაქვს ეხა ჩვენ? 600 დოლარი. საიდან გვაქვს 600 დოლარი? არ მახსოვდა რომ საკაიფოდ გვქონდა ფული. აბა ერთი ეს გავხსნათ. აბა upgrade-ში შევიდეთ ეხლა და აი ესენი ყველაფერი მივასვათ. გავუშვათ 10x-ზე. კარგი 10x არ გამოგვივიდა. ეს, ეს და ეს გავუშვათ, მოდი 1.5x-ში. აი ეს. კი ბატონო, მშვენიერი. ერთი upgrade გვაქვს. ეს და ეს გავუშვათ, მოდი 2x-ში მარცხნივ. კი ბატონო, ესეც გვაქვს. და ეხლა არის ყველაზე მთავარი, ხალხო. ეხლა არის ყველაზე მთავარი. 800 დოლარი უნდა გავუშვათ 2000 დოლარში, რომ პროფიტი ვნახოთ. აი და ეს ხელთმთქვამი ფაქტორი ნუ არის იდეალური. წესი და რიგით მარცხნივ აღარ უნდა დააგდოს. ასე რომ თუ ძალიან ნელა დატრიალდა, ან ოდნავ ნელა მაინც, ეს ჩვენია. და როგორც ხედავთ, ჩვენია. 999 დოლარით ჩვენ პროფიტი გავაკეთეთ 2000 დოლარიანი, რაც არის იდეალური. 2031 დოლარი 60 ცენტი. დღეს ამ ვიდეოთი მე დაგემშვიდობებით, ამ მშვენიერ ნოტაზე 2000 დოლარიანი სკინის მოგებით. წარმატებებს გისურვებთ ყველას, ვაუჩერი გაითამაშეთ, პრომოკოდი ZERONO არ გვავიწყდება, აუცილებლად უნდა გამოიყენოთ ჩემი პრომოკოდი, რომ ვინც გამოიყენებთ ჩემ პრომოკოდს, ნებისმიერ დეპოზიტზე მიიღებთ 10%-ს, 50 ცენტს გაჩუქებთ, ვინც პირველად იქნებით საიტზე და მიიღებთ აუცილებლად თან გათამაშებაში მონაწილეობას. თუ 5 დოლარს დაადეპოზიტებთ, სამივეში მიიღებთ მონაწილეობას, როგორც ხედავთ და აი ესეთი სკინები გვითამაშდება. ხო. ფასებს კი ხედავთ რამდენი ღირს. აბა თქვენ იცით და პაკა, ნახვამდის.